კვირის ყველაზე აქტუალური თემები, რეიტინგული სტუმრები, Facebook პოსტები და თქვენი ზარები. ეთერშია გადაცემა ყველაზე ყვითელი. ჩემთან იორდინ აზრაიძესთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, რადგან ჩემი ხმა გესმით, ეს იმას ნიშნავს, რომ რადიო აფხაზეთის სიხშირეზე FM 98.9-ზე და ამავდროულად Facebook-ის live რეჟიმში შეგიძლიათ გვიყუროთ ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძესთან ერთად. და ჩემი დღევანდელი სტუმარი არის ადამიანი, რომელიც Prime House-ის მესამე სეზონის მონაწილე, გამორჩეული მონაწილე, რომელიც მეგონა რომ იქნებოდა ფინალში, მეგონა რომ უფრო მეტად როგორ თქვა უფრო მეტად იბრძოლებდა და ეს არის გოგო, რომელიც არის ულამაზესი, უმშვენიერესი, ნიჭიერი და რაც თავარი ძალიან მეგობრული, სალომე უშხვანი. მადლობა გიო, მე ესე მეგონა. ხო, როგორ ახარ? კარგად, თავად? კარგად. როგორ დაგასახა, დაგახასიათე? კი, უმშვენიერი წარდგენა. მე მეგონა რომ ესე იქნებოდა ნამდვილად და შენ გეგონა ესე თუ არა? მეგონა, მაგრამ იყო შეცდომები რაც დავუშვი. რა იყო შენი თავარი შეცდომა რაც დავუშვი? ჩემი შეცდომა იყო ის, რომ უფრო ემოციურად ვუდგებოდი რაღაც რაღაცებს და ესე რომ ვთქვათ, ურთი, ანუ ჩემს ინტერესებზე წინ დავაყენე ურთიერთობები. ხომ, ემოციურად უძგებოდი არ? თავიდან არ იყავი ესეთი ემოციური, შემდგომ გახდი პროექტში ემოციური. კი, ანუ ვერ გავიაზრე ის, რომ ეს იყო თამაში. ანუ საერთოდ ვერ მიხვდი, ანუ მე ვერ მიხვდი, ვერ გაიაზრე ბოლომდე. რაღაც ეტაპზე მაინც ვერ მიხვდი, რომ აი ეს იქნება თამაში, რომელშიც რაღაცნაირად, ანუ შეიძლება ვერ ითამაშო, მაგრამ რაღაცნაირად უნდა ჩაება ამ თამაში. ვერა. ვერა. მე მგონია, რომ ცოტათი რაღაცნაირად აი ეს ჩაბმულიყავი. გარანტირებულად, რაც კაცს მიღმა გითხარი, იქნებოდა ესე რომ შენ იქნებოდი ფინალში. ხო, მეც ესე ვფიქრობ, მაგრამ ესე არ მოხდა სამწუხაროდ. კარგი, მოდი დავიწყოთ სუსუ თავიდან. მე ხარ რატომაც გადავახდი იქით მეორე ნაწილში. შენი ცხოვრება Prime House-ამდე. ძალიან ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობდი, ფაქტიურად ვიყავი დიასახლისი, არანაირი კარიერა მე არ მქონია. ჩვეულებრივი ქართველი დიასახლისი ვიყავი. აი რა, აი ხა ძალიან ბევრი მაყურებელი რომელიც ამას ისმენს, შეიძლება აი რატომ იყავ ჩვეულებრივი დიას ლამაზი, ნიჭიერი, ჭკვიანი, რატომ დიასახლისი? პირველი შემთხვევა იყო ჩემთვის, ეს Prime House-ის შემთხვევა და აი მართლა პირველი გადადგმული ნაბიჯი იყო, სერიოზული ნაბიჯი, რომელიც გადაუდგი და არ უნანობ, რა თქმა უნდა. არ ვიცი, არ ვარ დიდად კომუნიკაბელური, მეგობრების წრესაც ვიტყვი რომ ყავს დაახლოებით 5 ადამიანი ალბათ მაქსიმუმ, არ მქონია ურთიერთობა ხალხთან, რომლებიც რადიკალურად განსხვავდებიან ჩემგან მენტალიტეტით, აზროვნებით და ასე შემდეგ. და ანუ პატარა ბიზნესის წილში ვიყავი, ვარ უფრო სწორად და მქონდა შემოსავალი აქედან. არ მიფიქრია რომ რაღაცა ფართო მასშტაბებზე გავსულიყავი, თუმცა ყოველთვის მომწონდა ფოტოსესიები. სურვილი არ მქონდა რომ გასულიყავი, ანუ შეიძლება ფიქრი არ მაქვს, სურვილი. ალბათ გამბედაობა, გამბედაობა არ მქონდა. მაკლა. რატომ? ეხა შენ როდესაც ადამიანს შემოგხედავს ესე, გონია რომ ძალიან ისეთი გამბედავი, თამამი ისეთი მებრძოლი გოგო ხარ. აი ძალიან თამამი ნაბიჯი. საუბრიდან გამომდინარეც, კი, აი პირველ შენ როცა ეს მოხედი ღამის პრაიმ ტაიმში ჩვენთან გადაცემაში, იქაც რო დაჯექი, ნუ ვიზუალურად ეგრევე ყველამ გამოგხედა და რა ლამაზი გოგოა, მართლა მთელი გუნდი რუსთავიორის ამას იძახდა. დამატებით, ოდესაც უკვე დაიწყე საუბარი, ჩვენ გვეგონა რომ აი ხო, ანუ პირველ ნაბიჯს ვერ ვდგავდი, ანუ ეს იმდენად გამბედავი ნაბიჯი იყო, რაც გადავდგი, რომ ახლა ფიქრობ არ გამიჭირდება, მაგრამ ანუ ეს პირველი ნაბიჯი არ მქონდა Prime House-ამდე გადადგმული. ვერ ვბედავდი, ანუ რისკი იყო ჩემთვისაც Prime House-ში მოხვედრა. რატომ? აი რისი შიში გაქვს. რისი შიში ქონდა. ნუ ეხლა აღარა გაქვს ესე იგი ეს პრობლემა, რომ ნაბიჯი გადადგა. აი რისი შიში ქონდა, რომ მაგალითად აი რო გადაგეთქე ეს ნაბიჯი, გამბედავი ნაბიჯი რა? ალბათ ფიქრობ რომ თვით შეფასება მქონდა იმას დაბალი, ვიდრე უნდა მქონოდა. მე ესე მგონია. ან საკუთარ თავში დარწმუნებული არ ვიყავი. ეხლა? ახლა პირიქით. სანამ გავაგზავნებთ გადაცემას, გეტყვით რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორია რესტორანი ბარი მაწონი, სადაც დაგხვდება დახვეწილი საოცარი მყუდრო არტ გარემო და ქართული კერძების საავტორო იმპროვიზაცია. მისამართი ჟიური შარტავას 18 ნომერი ეწვიეთ, ფანტასტიკური ადგილია, მე აუცილებლად ვეწვევი და შეიძლება იქ გადავიკვეთო და ერთმანეთი გავიცნოთ. მოკლედ ყველან ვიკრიბებით რესტორან მაწონში. კარგი, სალომ, ეხლა გავაგზავნოთ შენი ამბავი. ელოდი თუ არა რომ აი ამ ეტაპზე მე თვლი ძალიან მალე. ა მალე არ არის ხა, თითქმის 2 თვე იყო, მაგრამ მაინც რომ აი ამ ეტაპზე დატოვებდი პროექტს. არა.
აი შეგრძნება, როდესაც სამნი ისხედით, ორი მეგობარი და ერთი ყოფილი მეგობარი, ესე ვთქვა, პროექტის ყოფილი მეგობარი ლუკასთან, რომელთანაც მეგობრობდი შენ, დიმი და ლუკა. აი რამდენი პროცენტით გეგონა, რომ მათ არჩეული გახდებოდი, ხალხის არჩეული გახდებოდი, ჟიური მაყურებელი რა პროექტი გადაგარჩენდა? 60%-ით მეგონა, რომ დიმი გახდებოდა ხმის ლიდერი. 40%-ს ვიტოვებდი ჩემთვის. ლუკა არ დამიშვია, რომ შესაძლოა ხმის ლიდერი გამხდარიყო, თუმცა თუ პროექტამდე მივიდოდა საქმე და ხმის ლიდერი ვერ გავხდებოდი, ვუშვებდი იმას, რომ შესაძლოა პროექტი დამეტოვებინა. მაგ უფრო დიდი მედებს ვამყარებდი ალბათ ხმის ლიდერობაზე შედარებით. იმიტომ რომ ლუკაც ძალიან ძლიერი, ანუ ყველა სახასიათო ძლიერი მონაწილე იყო, ჩემ სამივენი რაღაც კუთხით საინტერესოები ვიყავით ჩემი აზრით და ესე ზუსტად პროგნოზირებას ვერ ვახდი. არა, ნამდვილად, სამივე ჩემი აზრით სამი ის ადამიანი ახლა შენ, დიმი და ლუკა სამი რადიკალურად სხვა ტიპაჟი ჯეკით, სამი საინტერესო. მესამე სეზონში ყველაზე რთული ლაივი იყო ჩემი აზრით. კი, გეთანხმები, იმიტომ რომ სამი საინტერესო ფიგურა ისხედით გადაცემაში, რომელიც აი მე როგორც არაწამყვას მაყურებელს ვერ ვიგებდი. ნა, სხვა შეერს მე მეგონა ყველაზე მეტად გითხარი კიდევაც გარეთ, რომ აი ლუკა ყველაზე მეგონა ნაკლებად თუ გახდებოდა ხალხის რჩეული, უფრო ფიქრობდი შენ და დიმი შორის. ხო, მაგრამ ფიქრობდი რომ პროექტის რჩეული გახდებოდა, იმიტომ რომ ნამდვილად საინტერესო მონაწილეა. კი, ამაში სამივე საინტერესო ისხედით. მოდი ახლა ამაზე მილიონი ადამიანს ვიკითხოთ, სამივე იყავით, ანუ რადიკალურად სხვადასხვა ადამიანმა სამივე საინტერესო მონაწილე იყავით. მართლა მძიმე ლაივი იყო, შემიძლია თქვა. მაგრამ სატელევიზიო კუთხით ერთ-ერთი ყველაზე ყურებადი ლაივიც იყო. კარგი, მითხარი, რა შეიცვალა პროექტის შემდეგ შენ ცხოვრებაში? აი Twitch-ფასებაზე საუბრობდი და მართლა ამაღლებული მაქვს, იმიტომ რომ მართლა დიდი შემთხვევით, ანუ ანკეტა შევავსე, არც მქონდა მოლოდინი, რომ საერთოდ დამირეკავდნენ. იმდენად შოკი იყო ჩემთვის, რომ შემეხმიანენ და საერთოდ ამიყვანეს და პრაიმ ჰაუსში მოხვდი, ანუ ეს იმ წუთიდან ამიმაღლდა Twitch-ფასე მართლა გეუბნებით. ძალიან სასიხარულო ამბავი იყო ჩემს, ანუ პირველი გადადგმული ნაბიჯი იყო და პირველივე ნაბიჯი ესე გამართლდა. ანუ რა მოყვა პროექტს ამ ყველაფერზე, არ ვიცი, იმხელა სიყვარული მივიღე, იმხელა თანადგომას გვცნობ დღემდე გულშემატკივრებისგან, ძალიან დიდი წინსვლა იყო. ამაზე დიდი ნაბიჯი ვფიქრობ, რომ რა შეიძლებოდა რომ გადამეტყა, ალბათ არც არაფერი. მაგრამ ამის შენარჩუნება უნდა. კი, ნამდვილად. იმიტომ რომ მე ყოველთვის ვიძახი, რომ ადამიანებს უცნობ ადამიანებს ესე რომ ყვარდები, ახლა მე შენ გარშემო რასაც ხედავ, მართლა ყველგან კარგის მეტი არაფერი არ იწერება. აი რასაც ვაკვირდები ყოველთვის თვალს ვადევნებ. ჩემი საქმეა ეს, რომ უნდა ვადევნო თვალი და ამოდოთ ახლა ჩემი პროექტის მონაწილე იყავი. ყველაზე მეტად მეშინოდა იმის, რომ როცა პროექტს ავტოვებდი ან წამოვიდოდი, ანუ არ წამოსულიყავი რაღაც თუთი და ნეგატიური სახელით და ანუ გულშემატკივარი უფრო მეტი მყოლოდა, ვიდრე ანუ მაქებარი უფრო მეტი მყოლოდა და ზუსტად ეს მივიღე და ამით ვარ კმაყოფილი. კარგი, ეს მიიღე შენ პროექტისგან. კი. პროექტმა შენგან რა მიიღო? აი, ხوارი გაცვლითია რეალურად. აი პროექტმა რა მოგცა? უნდა დამესვა კითხვა, მაგრამ შენ თვითონ ეთქვი, რომ პროექტმა მოგცა ის, რომ შენ გახდი გამბედავი, უფრო მეტად, ცხოვრებაში ხა შეიძლება რაღაც ნაბიჯები უკვე გადადგა თამამად, მოგცა ადამიანების სიყვარული. შენ როგორც მონაწილე პროექტზე? აი, არ ვიცი, რამდენად საინტერესო შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ ჩემი აზრით პროექტმა მიიღო მონაწილე და არა მოთამაშე. ერთი წუთიც არ მითამაში, ანუ არა იმიტომ რომ ცუდია თამაში, ვერ ვითამაშე. მაქსიმალურად ბუნებრივი ვიყავი ჩემი შეცდომებით, ჩემი პლუსებით და მინუსებით. ანუ ზუსტად ის ვარ რეალურად რაც პროექტში ვიყავი გარეთაც. ანუ თუნდაც ის რომ მე მქონდა უბრალოდ შეცდომა იყო ის რომ მე ვერ გავიაზრე რომ ეს ყველაფერი ხდებოდა საჯაროდ და შეიძლებაოდა, ანუ გარეთ შეიძლება ეს ყველაფერი მიიღო ჩვეულებრივად, მაგრამ ხალხს ვერ მიაწოდებს ზუსტად ისე, ანუ გასაგებად ამ კონკრეტულ რაღაცას. ანუ მაგალითად, როცა შეიძლება რომ ერთ დღეს კონდეს მყარი პოზიცია და მეორე დღეს სიტყვაზე რაღაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით გული მოგილბეს, ანუ ვერ წარმოუდგენია ვერც ხალხს და ვერც მონაწილეებს ვერ წარმოედგინათ, რომ როგორ შეიძლება თუ გუშინ ამას იძახდი დღეს, ანუ რეალურად ესე ვარ. ვარ ძალიან მიამიტი, ვარ ძალიან დამყოლი და ნებისმიერი რაღაცა შემეძლია ადამიანს ვაპატიო. და ეს რატომღაც არა, ბუნებრივია და მესმის რომ ჩაითვალა, ჩამეთვალა თამაში. იმიტომ რომ თამაშია და შედიხარ სათამაშოდ. უბრალოდ მე არ მქონდა გააზრებული ეს ყველაფერი. ანუ შენ ვიცი კი პროექტს მიეცი ადამიანური ურთიერთობები შენი მხრიდან. ხო. ეხლა მაინტერესებს შენი და მონაწილეებს რო გადავიდეთ. აი კიდევ ერთხელ ვინც ეხლა გადმორთო, ვინც გვისმენს ეხლა რადიო სიხშირეზე, ვინც გიყურეს Facebook-ში, შეგიძლიათ live რეჟიმში გიყუროთ, ნახოთ ვინ არის ჩემი სტუმარი, მაგრამ ვინც გვისმენს,
Prime House-ის მესამე სეზონის გამორჩეული ულამაზესი ნიჭიერი სალომე უშხვანი ხავს სტუმრად, რომელიც სამწუხაროდ გამოეთიშა პროექტს რატომღაც ადრე, მე მეგონა რომ ფინალში იქნებოდა ეს ადამიანი, მაგრამ მოდი გადავიდეთ შენ და ლუკას ამბავზე, რომელიც არაერთი დაუსრულებელ რაღაცა სერიებად იქცა. Că მეგობრობდით, არ მეგობრობდით, შანსი მიეცით ერთმანეთს, მერე არ მიეცით შანსი, შენ ადარებდი შენ ძმას, რომ აი რაღაცა შენ ძმას გახსენებს. Მე ეს ინტერნეტში ვყავ შენ ძმა ნანახი და არის მსგავსება ნამდვილად. Აი რატო ვერ შეძელით თქვენ ორმა ადამიანმა, რომელსაც გონია, რომ ეს დამოუკიდებლად ორივეს გაქვთ ერთმანეთის მიმართ რაღაცა ცუდი დამოკიდებულება არა. Აი რატო ვერ შეძელით ერთ რაღაცა გზაზე დამდგარიყავით? Zustat de cutcui tăgana, anu, roțan, Lucas, piru, an culisabitan, moqolebuli, anu, Lucas, an konda, gansa cutrabuli, urtiertoba, imitorom, megonarom, gansa boli mentalitetis gamo, anu, agnagobis gamo, anu, megonarom, tai chagreboda, an ragat, mzgausianu. Чем змас уадаребди და მე გონა რომ პროექტში მყავდა ძმა, მაგრამ ლუკასაც უთხარი რომ არ მომეწონა კონკრეტულად რადიკალურად სხვანაირს ხედავდი, ზოგჯერ იყო ზოგჯერ რადიკალურად სხვანაირი ამბიციური, ანუ ამ ყველაფერს მიმღებლობა არ მქონდა, ვერ მივიღე ეს ყველაფერი და გავაკეთე ესეთი რადიკალური განცხადება, რომ მინდა ლუკამ პროექტი, მინდა ლუკა შენ რომ პროექტი დატოვო იმის გამო, რომ შენ მე იმედები გამიცრუე, ესეთი მგონი ხარ, ესეთი და ესეთი აღმოჩნდი. Თუმცა მე და ლუკას ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჰქონდა საუბარი და ისევ გული მომილბა. ლაივიც გვახსოვს, რამდენად მეტკინა ის ლაივი და რამდენად მეტკინა ლუკასგან. Იმდენად მართლა ემოციური კავშირი მქონდა ლუკასთან, ის ლაივიც დავივიწყე, ის ჩემი ნათქვამი სიტყვებიც დავივიწყე და ისევ ლუკასკენ გადავიხარე. Ანუ მაგ რეალურად ეს არამყარი პოზიციები გამაჩნია. Garetat ese va realurat chemi zlia rom ese matkinos matsqenos an vatkino ragatsnaira davikharje magra meore tsutas mobuprunde realurat es sisuste mgonia sisuste rato ves mgonia upro adamenuri ara kho ari ragats printsipebi rasats arunda gada kho ma kho ar fikrob ro luka asakidan gamomdinare sheba patara ro asakidan gamomdinare am shetsnobebs amito ragan tamash luka an mer luka mtsonoda proekts garet ეს ყველაფერი ჩვენ შორის არ მოხდებოდა, ეცოდინებოდა მე როგორი ვარ რეალურად. Და რატო ვერ მოახერხეთ? თქვენ ხო გაქვთ პარასკევი დღე, გასვლის დღე და რატო ვერ მოახერხეთ მაგათაც შენ და ლუკა მაგათაც დამსხდარიყავით სადმე და გესაუბრათ უფრო მეტად? არ ვიცი, მაგრამ მე ვფიქრობ რომ აუცილებლად ვისაუბრებთ მე და ლუკა ამ ყველაფერთან დაკავშირებით. სურვილი გაქვს? კი, ანუ ლუკამ ჩათვალა რომ მე ვთამაშობდი. Როგორც შენ ბევრმა მონაწილემაც რომ ისიც თამაშობს. კი, ანუ ამ ყველაფერს ართულებდა ის რომ თამაში ვიყავით. კი, რატომ მოხდა? აი მოდი, რადგან თამაში შევეხეთ, რატომ მოხდა ისე რომ პროექტის მონაწილემა და მაყურებლის რაღაცა ნაწილმაც ჩათვალა რომ შენ დიმი და ნიკო იყავით კოალიცია, რომელიც აი სამი ცალკე თამაშობდით, რომელიც რაღაც პერიოდში მე მერიემი შემოერთდა. კი, ვიტყვი რატომაც ჩათვალა? ანუ მე როგორც საუბნიშნე არ მქონია ურთიერთობა მეგობრის მეგობრებთან. მაქვს ძალიან ცოტა ესე სამეგობრო წრე და ზუსტად ვიცი რომ ამ ადამიანებს ვუგებ და ამის იქეთ მე სხვებთან ურთიერთობა არ დამჭირვები, არ მქონია ამის სურვილი და დავინახე რაღაც ეს ურთიერთ გაგება ნიკოსთან და დიმისთან. ეს დავიჭირე და თავს გრძნობდი მათთან კომფორტულად. და ბუნებრივია, რომ სადაც თავს კომფორტულად გრძნობდი, იქ უფრო დიდი დროის გატარება მინდოდა და მათთან, ანუ თუ სხვაგან ნეგატივს ხედავდი სიტყვას და ვიძაბებოდი, ესენი იყვნენ ჩემთვის განტვირთვა. მათთან დავამყარე ეს ემოციური კავშირი. ლუკასთანაც მქონდა სამ კონფლიქტი მოხდებოდა, ანუ იგივე სიტუაცია, უბრალოდ ოთხნი ერთად ავიყავით, მაგრამ ცალკე დამოუკიდებლად კი, კარგი ურთიერთობა ქონდა. Ფიქრობ თუ არა, რომ აი ეს ცალკე გამოყოფილი ურთიერთობა პროექტისთვის აღმოჩნდა დამღუპველი? ანუ პროექტისთვის რა თქვენთვის, ანუ უფრო აი შენთვის. Რომ აი ყველა მონაწილეში, რა ბევრი მონაწილე ხარ, რაღაცა ცალკე რომ გამოკვეთილად რომ არის მაგალითად რამოდენიმე ადამიანი, აი აღმოჩნდა თუ არა შენთვის ნიკოსთვის, რავი დამღუპველი? Იმ თვალსაზრისით, რომ ეხლა პროექტში არ ვარ, შეიძლება ითქვას, რომ კი, მაგრამ იმ თვალსაზრისით, რომ მე მართლა ძალიან კარგი ადამიანები შევიძინე და მართლა გულწრფელი იყო ეს ჩვენი მეგობრობა, ამ თვალსაზრისით ფიქრობ, რომ არა, დამღუპველი არა, ან როგორც მოთამაშეებისთვის კი. მაინტერესებს, მოდი ზამთრად არ შევეხები, ეს შენ და ნიკოს ამბავ შევეხები, ესე ზედაპირულად ნიკო რო წავიდა პროექტიდან. ხო. აი ფიქრობ რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო? თუ უნდა დარჩენილიყო მაგალითად და ეთქვა რომ აი მე ვიბრძოლებ სალომეს და ჩემს
მაგით. ძალიან ემოციური ლაივი იყო და იქაც იყო კადრები რომ მე ვეუბნები ბიჭებს რომ მე რაც ვერ გავაკეთე და ვერ შევძალი თქვენ უნდა დარჩეთ და გააკეთოთ. ეს იყო ჩემი კი, ეგ ვიცით, ყველა ვიცით, კი, ნამდვილად. კი. კი, მაგრამ როცა დიმი რაღაც მიზეზებიდან გამომდინარე და ერთ-ერთი მიზეზი ვიყავი მე და წამოდის მოდის გამოდის პროექტიდან, ეს რო ვთქვათ, მან უკვე ნიკოს დაბრუნება შეიძლება მე გამეგო, მაგრამ გონია რომ ხალხი ვერ აღიქვამდა სწორ პოზიციაზე. მე გეტყვი ჩემ პოზიციას, რაც გარეთაც დავაფიქსირე, ჩემი პოზიციით ნიკო რო დარჩენილიყო პროექტში და ნიკოს რო ეთქვა რომ მე ვიბრძოლებ არამარტო ჩემთვის, არამედ სალომესთვისაც, კიდევ ერთხელ გეტყვი რომ ჩემი გადმოსახედიდან ნიკო გარანტირებულად იქნებოდა ფინალში. მოგებით, არ ვიცი, იმიტომ ის უკვე ბოლო ბრძოლა ისეთი მასშტაბური არ ვიცი ვინდას იზოს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ხალხიც დაუდგებოდა გვერდში. და ნიკოს ტიპაჟიდან გამომდინარე, ნიკოს მიმართ იყო ყოველთვის კარგი განწყობა პროექტში და მაყურებლიდან გამომდინარე და მგონი რომ შენი და ნიკოს გულშემატკივრა რაღაცა ერთიანად გაერთიანდებოდა. ვიქრობ ეგ იქნებოდა ყველაზე ისეთი. სანამ გადაწყვეტილებას მიიღებდნენ, მე მათთან თქვა ესეთი რაღაც, რომ გარედან უფრო მეც გავაკეთებდი მათთვის. აი, მივედით იქამდე, რომ მე ვინ რა მინდა და აი შენი ნათქვამია, რომ მეც ესე ვფიქრობ, შენ უფრო მეც იძავდი კიდე გარდან დამატებით. კი, მაგრამ მე უკვე რო გაჟღედა ეს ყველაფერი, ანუ ერთხელ ესე თქვა და მე ისევ ამ რაღაცას ვერ გავიგებდი. მაგაში გეთახმები, იმიტომ რომ ადამიანმა გააჟღერა ერთი და მე სიტყვიდან სიტყვაზე გადასვლა ძალიან ცუდი გამო. მაგაში გეთახმები და მაგითო ვიძახე. კარგი, მოდი გადავიდეთ იმაზე, პროექტი რომელიც რეალურად რეალიტი შოუ არის, სტრესული სივრცე. კი. სამ რეალიტიში ვიყავი, კი წარმატები სრულდებოდა, მაგრამ სამივე ყოველთვის იყო ჩემთვის მაგალითად სტრესული. იმიტომ რომ შედიხარ უცნო ადამიანებთან, თან სხვადასხვა ტიპაჟის ადამიანებთან, ჩაკეტილი სივრცე, კამერები, ასე შემდეგ, მაყურებელი, რომელსაც ყოველს არ უყვარხარ. აი შენთვის როგორი სტრესული იყო ეს ყველაფერი? აი პირველი დღე რო გაიხსენო პრაიმ ჰაუსში შესვლის. ძალიან გამიჭირდა. ძალიან გამიჭირდა მართლა. რადიკალურად სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები ვიყავით, ყველანი თავისებურად ძალიან საინტერესოები. არ მქონია იმის შეში რომ დავიჩაგრებოდი, ერთადერთი რისიც მეშინოდა იყო ის რომ ან უსამართლობის შეგრძნების, ან რაღაც კონფლიქტურ სიტუაციებში არ ყოფილიყავი ძალიან ეფექტური, აფექტური და ემოციური და ზუსტად ეს მოხდა. იყო შემთხვევები, როცა მე თავი ვერ გავაკონტროლე, ვერ გავიაზრე და შეიძლებოდა გამოსახატი ყოფილიყო თუნდაც 2%-ით და გამოხატავდი 90%-ით. ანუ ემოციურად ვერ გვარ. კარგი, რადგან შენ თვითონ ამაზე საუბრობ, მაინტერესებს მაშინ ესე დაგისმო კითხოს, რას ნანობ პროექტში? აი, შენ ხო თქვი რომ რაღაცას ვერ გამოხატავდი ესე და რაღაცა. აი, არის პროექტში რასაც, მოდი სხვანაირად, არის პროექტში რასაც ნანობ. აი, რაღაცა ვერ გააკეთე, ან გააკეთე და ნანობ. ან ვიღაცის მიმართ ნანობშება, აი მაგალითად ცვეტა რომ ყავდა აქ, რომ ეკითხებოდი, სულ იგივენაირად იყო, უარეს ვიზავდი თუ რაღაცებს ჩამოთ. აი შენ შემთხვევაში არის რასაც, აი მე ვნანობ პროექტში შესვლა შეიძლება. მე ვნანობ მაგალითად ადამიანთან ურთიერთობას, მე ვნანობ ვიღაცას ვაწყენინე, მე ვნანობ რომ უარესი არ უთხარ. აი შენ შემთხვევაში არის ეს ინანული რაღაც? არანაირად არ ვნანობ იმას, რომ პროექტში შევედი პირიქით. მეც მაგაში გეთახმები, იმიტომ რომ ესეთ ლამაზ გოგოს შემო მაყურებელო, ესეთ ლამაზ გოგოს მართლა ხარ, ის დიასახლისი იყავი. კი. შენივე ნათქვამი და ესეთი ლამაზი ადამიანი იმალებოდა სახლში. ნამდვილად არ ვნანობ, უბრალოდ უფრო მეტად უნდა გამეაზრებინა, რომ ეს იყო თამაში და უნდა მეთამაშა ჩემიანს, როცა შედიხარ ესეთ პროექტში. მზად უნდა იყო თამაშისთვისაც. შევძლებდი თუ არ შევძლებდი სხვა თემა, ის მაინც უნდა გამეაზრებინა, რომ სხვები თამაშობდნენ. ხო, გეთანხმები. მინიმუმ ეს მაინც უნდა გამეაზრებინა. თამაში ეს ხო ყველამ იცით, ეს არის შოუ თამაში, სადაც აუცილებლად უნდა ითამაშო. კი. ითამაშო ცუდი გაგებით არ ვიძახე ოღონს. მეს რომ მეტად შეება ვიღაც აქტიური იყოს, რაღაცა უფრო მეტად ჩართულიყო და ამ მიმართულებით. კი. ეს არის ერთადერთი რასაც ნანობ. კი. კარგი, სანამ გავაგრძელებ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორი არის გენერალური სპონსორი რესტორანი ბარი მაწონი, სადაც დაგხვდება დახვეწილი საოცარი მყუდრო არტ გარემო და ქართული კერძების საავტორო შესრულება. მეგობრებო, მისამართი ჟიული შარტაოს 18 ნომერი აუცილებლად ეწვიეთ, იმიტომ რომ მე ვიქნები იქ და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს, უგევრიელეს კერძებს დავაგემოვნებთ და გეტყვით, რომ სასწაული გარემო არის, უნდა მიხვიდეთ ჟიული შარტაოს 18 ნომერში. მოკლედ, სალომე, ესე იგი, გავარკვიეთ, რომ რას ნანობ, რას არ ნანობ. გავარკვიეთ ის, რომ რაღაცეებში შეგცვალა პროექტმა. კი. და კარგი ხრივ შეგცვალა.
არის რაღაცები რაც პროექტისგან აი სუდი გამოყვა. აი რაღაცა დაკარგე, ან ადამიანების ნდობა დაკარგე, ან რაღაცნაირად უფრო იმედ გაცრუებული ხარ ზოგადად. არის ესეთი. ანუ ერთადერთი, ანუ ეს წენები რაც მქონდა პროექტში, პროექტისგან არა, თვითონ მონაწილეებისგან ეს წენები მაქვს და ვფიქრობ რომ არ ვარ იმდენად ჩაციკური. მგონია რომ დროთა განმავლობაში ყველაფერი, ანუ ესე თავის ეტაპს დაუბრუნდება და ალბათ ყოველას ისე შევხვდები როგორც კასტინგის დროს იყო. პროექტში შესვლამდე, ანუ ზუსტად მაგას ვამბობ, რომ შემიძლია ეს წენა მქონდეს, წენის საფუძველზე ვაწყენინო სხვას, ვატკინო ანალოგიურად, დავიხარჯო იმ სიტყვებით, რაც შეიძლება მე ვინანო, ანუ ეს ჩემი ბუნებრივი ემოცია, მაგრამ ესე ჩაციკვა არ ვიცი, გაბოროტება და გულში ჩადება, ანუ ყველაფერს დრო სჭირდება. ეგ არის ძლიერი ადამიანების პოზიცია ესე, რაც ასე ხარ შენამბობ. ხო, არ ვიცი, უბრალოდ ეს ყველაფერი და გამოსადეგი ნამდვილად არ ყო. კარგი, მოდი მითხარი, ო, აი ყველას ვეკითხები, ყველა მოსულს სტუმარს, Prime House-ის სამი შენი აზრით ფინალისტი. ჩემი აზრით ფინალისტი. სამი. დიასა. დიასა. ლუკა. ლუკა. დიასა, ლუკა და ანრი. ანრი. ესე იგი, გამოკითხულთა უმრავლესობა, უმრავლესობა რა ყველა, ყოველთვის ახსენებს ამ სამეულში დიასას და ირაკლის. დიასა ყველა ვარიანტი არის. შენ გამოკითხულდან ესე იგი დიას, ანუ ჯერჯერობით ყველა სტუმარი Prime House-ში ვინც კი მოსულა, ყველა იძახს, რომ დიასა იქნება ფინალში. ახ შენ შენი გამონათ იმიდან სამეულიდან ირაკლი ამოვარ. აი მაინტერესებს შემდგომი სტუმრები რა სიტყვია. და მოდი ახლა სხვანაირად დაგიცვა მას, შენთვის სასურველი სამი ფინალისტი. სასურველი სამი ფინალისტი: დიასა, ლუკა და ანრი. ა, იგი. კარგი. დიასა, ლუკა და ანრი. რო ისხდნენ, ვინ გინდა რომ მოიგოს პროექტი? შენი პოზიცია. კი. მაშინ მოდი გამოვალ რაღაცეებიდან, როგორც მაყურებელი, ანუ ისე არ გაგცემთ ამ ყველაფერზე პასუხს, გაგცემთ როგორც ერთ-ერთი მონაწილე, ანუ იქ. ხო, ოკეი. დიასა. დიასა. და რატომ დიასა? აი რა აქვს დიასას ის, რის გამოც უნდა მოიგოს პროექტი? ძალიან უბრალოა, ძალიან უშუალოა, ადამიანურია. ანუ რაღაც სიბოროტის ან რაღაც ესე რომ ვთქვათ, ვერ ვნახე რაღაცის მარცვალი, როგორ გითხრათ, ძალიან დადებითია. ხო, მაგრამ აი დიასაზე იძახიან, რომ პოზიცია არ გააჩნიო. ანუ ის თავის ადამიანობაზე უსწავს ხას, რომ არ უნდა ვიღაცას ატკინოს, ანუ ზუსტად ამიტომ ვიძახი, რომ დიასა. ხო, სწორია ეს, მაგალითად, როდესაც იყო ერთი კადრი, როდესაც კრისტი და დიასა ცეკვავდნენ და ანრი რაღაცა ჯოხით რაღაცნაირად ესაუბრებდა კრისტის. აი მანდ იყო ის, რომ აი ხო, მაგრამ მაგ კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ თვითონ არ ვიცი ხა რამდენად უნდა დაეჭირა კრისტის პოზიცია, მაგრამ თვითონ კონფლიქტის დასაწყისად მე კრისტი დავინახე მანდ. იმიტომ რომ იყო რა, მაგრამ აი რატო არ ჩადგა, რატო არ გააშველა, მაგალითად რატო რაღაცა პოზიციდან გავიდა. ზუსტად მაგას ვამბობ, ანუ ზუსტად ალბათ იმიტომ უჭირს ზოგ შემთხვევაში პოზიციის, რომ ან აი ერთს არ აწყენინოს, ან მეორეს, ანუ ვერ ხლიჩება, ესე რომ ვთქვა, რაღაცნაირად ცდილობს, რომ ყველა ყველას კეთილგანწყობა მოიპოვოს, ოღონდ ცუდი გაგებით არ ვამბობ ამ ყველაფერს. შენ ხო იცი ორი კურდღლის მადებარი, ვერცეს ვერ დაიჭერსო. გავიგე, მაგრამ ეს არა, ეს ჩემი გამონაცემია, მეტყვი, მე დიასას მიმართ არ ვარ ხა ესე. ისე ვიძახი. რომ მაინც მე მგონია რომ პოზიცია სადღაც უნდა კონდეს. იმიტომ რომ რაც უფრო დაცოტავდებიან მონაწილეები. აი დიასას შემთხვევაში ესეა, მაგალითად ჩემ შემთხვევაში საერთოდ სხვანაირად იყო. მე მქონდა რადიკალური პოზიცია ერთ დღეს, მე რაუცებ გადავიხრებოდი მეორე მხარეს, ანუ იმიტომ. აი რატო მქონდა ეს პოზიცია? შენ მაინტერესებს რადგან შენ დაიწყეს? აბა აი ერთ დღეს რადიკალურად იძახდი არას და მეორე დღეს ცვლიდი პოზიცია და აძლევდი ადამიანს შანსს. ანუ ეგრევე რეალურად მართლა, ანუ ისე თუ მეტკინებოდა კონკრეტულ სიტუაციაში, შემიძლია კონკრეტულ სიტუაციაში ხაზი გადაუსვა ადამიანს, მაგრამ თუ მოვა ის ჩემამდე და რაღაცას ვიგრძნობ, შემიძლია რომ ეს დავივიწყო, ეს ამას ხალხი ვერ მიიღებდა, ეს ვერ გავთვალე. და თამაში ჩატვიდა ცხოვრებაში,
მაგ შანსების მიცემა. ჩემ 38 წლის ასაკში მივხვდი რომ მაგ დენ შანსიც არ უნდა მისცე ადამიანებს. ხო და ამიტომ ზუსტად ეს იყო ეს არამყარი პოზიციები ან პოზიცია არამყარი პოზიციები არა ხო არამყარი პოზიციები და პოზიციების სულილება არის გამოც მე დღეს პროექტში არ ვარ. ანუ ეს აღიქვეს როგორც თამაში და თან ესე ხელოვნური. შენ ვარ პროექტში არ ხარ, მაგრამ ის უნდა აღნიშნოთ რომ შენ პროექტიდან რო გამოხედი გამომწერების რაოდენობა, სოციალურ ქსელებში გეზრდება, არ ჩერდება, მაყურებლის რაოდენობა გემ და ადამიანებს გარეთ რო გადიხარ, უყვარ ხარ და მაინტერესებს აი ეს ყველაფერი შენზე როგორ მოქმედებს. ძალიან დადებითად, ანუ მართლა იშვიათად რომ რაღაცა ჩემზე უარყოფითი წავიკითხო. აი როგორ გითხრათ, ანუ მაღაზიაშიც რო შევდივარ უკნიდან ბოში გეხუტებ, ანუ ძალიან დიდი ემოციაა ჩემთვის, ძალიან დიდი პასუხისგებლობაც არის. კი, რა თქმა უნდა. და მიხარია რომ რაღაც ჩემი რაც მაქვს ამ ადამიანებამდე მივიტანე. Da, უფრო მეტად მიდგან ან გვერდში, ბევრად უფრო მეტად ვიდრე როგორც მოთამაშე, ანუ სალომეს უდგან ან უკვე გვერდით და ეს არის ჩემთვის ძალიან საამაყო და იმდენი ადამიანი შევიძინე, იმდენი ახლო ადამიანი რომ დღესაც როგორ მომყვებოდა გავიცანი პროექტის წყალობით და იმდენად კარგი ადამიანია და იმდენად ახლოა რომ არ ვიცი. ესე მგონია რომ მთელი ცხოვრება ვიცნობ რამოდენიმე ადამიანს. ჯერ მარტო ამიტო ღირდა რომ შევსულიყავი, აი ეხლა სიყვარულს გვგრძნობ რომ ალბათ მე მუდმივად ვიძახი ამას რომ Prime House-ი არის ის პროექტი რომელსაც თუ სწორედ გამოიყენებ პროექტი მოგცემ ძალიან ბევრ რაღაცას. გამარჯვებული ქიყავს ერთი პროექტ, მაგრამ ეს პროექტი რომელიც აი ამ ხელ რუსთავიორის ბადეში არის და რომელიც გაძლევს საშუალებას რომ მთელ საქართველოს არამედ თემ სოფლიოში მაცხოვრება ქართულ ემიგრანტებს გააცნო. თავი მოკითხვა ჩვენ და პირველ რიგში საქართველოს ფარგლებს გარეთ მაცხოვრებელ ემიგრანტებს ძალიან მიყვარხართ. ეს ნიშნავს ძალიან ბევრ რაღაცას. ეს დრო უნდა გამოიყენო, რომელიც დრო მგონია რომ ძალიან მალე გარბის. შენ ფაქტია რომ იყენებ ამ დროს და ეხლა მითხარი სანამ დაასრულდია და შენი სამომავლო გეგმები. რაღაც პატარა გეგმები მაქვს და ჩემს გულშემატკივრებთან. გეგმები ხო რაღაც. გულშემატკივრებით აღარ ქვიათ. ჩემს მეგობრებთან ერთად განვიხილავ, რომლებიც გულშემატკივრები იყვნენ პროექტის განმავლობაში, მაგრამ ახლა ძალიან ახლო ადამიანები არიან და მიხარია რომ უმეტესობა ქალია. კარგი, მოდი ერთ წავითხრი სახელს. ვიცი რომ ერთ-ერთ დიზაინერთან თანამშრომლობა დაიწყე. კი. და მე მგონი ჩვენ ერთად გამოვშვებით კიდევაც ბაზარზე. ძალიან მიხარია. მე მგონი რომ ესე იქნება. მალე, მაგრამ დანარჩენი სიახლეებით, ну, რადგან არ იძახი, მე გავჩუმდები, მაგრამ არის შანსი იმისა, რომ კამერებში გიხილოთ ხშირად. კი, არის მაგის შანსი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს. მოკლედ, მეგობრებო, ეს იყო Prime House-ის მესამე სეზონის გამორჩეული მონაწილე სალონში. გამორჩეულ კამპანიასთან ერთად. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. ულამაზეს ნიჭიერი ჩქვენ და წარმატებას გისურვებ. მინდა რომ ყველაფერი კონდეს ისე როგორც ჩვენ გაქვთ ჩაფიქრებული. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და მადლობა გენერალ ჩვენ სპონსორს რესტორან ბარ მატონს, სადაც დაგხვდებათ დახვეწილი საოცარი მყუდრო არტ გარემო და ქართული კერძების საავტორო იმპროვიზაცია. მისამართი ჟიური შარტავს 18 ნომერი, აუცილებლად ეწვიეთ დააგემოვნეთ უგემრიელესი კერძებიდან განსხვავებული შეფისგან განსხვავებულად მომზადებული. მეც ვიქნები იქ და შევხვდებით ერთმანეთს. შენ შეგიძლია ხა მიმართო დასასრულისკენ შენ გულშემატკივრებს. ძალიან დიდი ძალიან დიდი დროს. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გვერდით მედექით, გვერდით მიდგახართ და ძალიან მიამაყები და ვფიქრობ მე ეს პროექტი მოვიგე, იმით რომ თქვენ ჩემს გვერდით ხართ. ძალიან დიდი მადლობა ყველას ყველაფრისთვის. მიყვარხართ და წარმატებები. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. ის იყო გადაცემა ყველაზე ყვითელი. ჩემი მორიგი სტუმარი იყო Prime House-ის მესამე სეზონის გამორჩეული ლამაზი ნიჭიერი ადამიანი სალომე უშხვანი. სამწუხაროდ ის გამოეთიშა პროექტს ცოტათი ადრე, რატომღაც მე მეგონა რომ იქნებოდა ფინალში. თუმცა ძალიან ბევრი გეგმები აქვს, ბევრი მიზნები აქვს, რომელზეც წარმატებას გისურვებ და ჩვენ შევხვდებით მომავალ პარასკევს საღამოს 18 საათზე რადიო აფხაზეთის ხმის ეთერში და სიხშირეზე 98 და 9-ზე. მისმინეთ, მიყურეთ, რადგან ყოველთვის საინტერესო სტუმრები ყავს ჩვენ.